მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი თემატური გაშლები, ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, აგრეთვე დღის პროგნოზები. დღეს მინდა გაგიშალოთ ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. ტაროს გაშლა ჩანაფიქრის განხორციელებაზე. დავსვავ რამდენიმე შეკითხვას. გაგაჩნიათ თუ არა ჩანაფიქრის შესრულებისთვის პოტენციალი, უნარი? ანუ რა მოხდს მხედველობაში? ადამიანი რომ დაისახავს რაღაცა მიზანს, ხო? იმდენად უნდა, რომ აი ეს განხორციელდეს, აი ეს მიზანი, რომ იმას აღარ უფიქრდება. აქვს კი ამისი პოტენციალი, რომ მან განახორციელოს აი ეს ჩანაფიქრი? უნდა კი, როგორ არა, უნდა, სურვილი აქვს. მაგრამ აი პოტენციალი ხომ უნდა ქონდეს, ენერგია, უნარები, ჩვევები თუნდაც, აი ბევრი რამე. მოდით ნახოთ, რამდენად თქვენია აი ეს ჩანაფიქრი, აი ეს საქმე, რასაც თქვენ გეგმავთ. შეიძლება ეს საქმე არ იყოს და ეხებოდეს მაგალითად ურთიერთობებს და ეს თქვენი არ იყოს მაგალითად. ხო არის ადამიანი ეპოტინება რაღაცა ისეთ საქმეს, რომელიც არ არის მისი. ვნახოთ, აბა შევხედოთ, რა ინფორმაცია აქვს ოშო ძენ ტაროს თქვენთვის. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად გაიშლება და ვნახოთ, აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ოშო ძენ ტაროს. პირველი ვარიანტი, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენთვის იყოს, ვინც ახლა მიყურებთ და ვინც ახლა მისმენთ. ასე. აბა ვნახოთ. ესე იგი, ტაროს გაშლა ჩანაფიქრის განხორციელებაზე. პირველი შეკითხვა, გაგაჩნიათ თუ არა ჩანაფიქრის შესრულებისთვის აი ეს პოტენციალი, ის უნარები? აბა ვნახოთ, რამდენად გაგაჩნიათ თქვენ აი ეს ენერგია, ეს უნარები, ეს პოტენციალი. აბა ვნახოთ, ჩანაფიქრის ასრულებისთვის. აი აქ გამოჩნდა პირველი ვარიანტისთვის აი ასეთი რაღაცა, ჩემო კარგო, თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი პერიოდი იწყება და იმდენად მტკივნეული იყო აი ეს წარსული, რომ თქვენ გინდათ რაღაც ახალი დაიწყოთ. აი ყელში გაქვთ უკვე ამოსული აი ეს რაღაცა წარსული, რომელიც თქვენ შეიძლება თქოს გახრჩობდათ და უკვე მობეზრებულიც გაქვთ. გინდათ რაღაცა დაიწყოთ ახალი. აი ნახეთ, ბევრი ფიქრის მერე იფიქრეთ და დასახეთ რაღაცა მიზნად, მაგრამ რამდენად ეხლა თქვენია ეს მიზანი? ეს მიზანი არის ეცით ბევრად უფრო მეტი, ვიდრე თქვენ გონიათ. ხომ გესმით? მის მიღმა არის უფრო ბევრი რაღაცა, ვიდრე თქვენ გონიათ. ამიტომ ამ მიზანში თქვენ უბრალოდ ჩაიკარგებით. გესმით? და არ არის რა თქვენი არ არის. შეიძლება რაღაც მოჩვენებითი შეიძლება რაღაცა წარმატება იყოს, თითქოს რაღაცა მიაღწიეთ რაღაცას და შეიძლება ხიბლიც იყოს, რომ აი რა მაგარი ვარ და აი ეს მე გავაკეთე და რაღაც ხიბლში ჩავარდეთ, მაგრამ ძალიან ფრთხილად იყავით. ხიბლი ცუდი რამეა. ვისაც გონია, რომ გამარჯვა, მას ავიწყდება, რომ გამარჯვებას მარცხი მოყვება. ეხლა არ იფიქროთ, რომ მე თქვენ რაღაც სპეციალურად ესე პროგრამას გაძლევდით და რომ თქვენ თან გახალისებდეთ კარგი ინფორმაციით და თან იქვე რაღაცა მარცხზე გელაპარაკებოდეთ. არა, უბრალოდ მე თქვენ გაფრთხილებთ, რას რა მოყვება. ცხოვრება არის თამაში. ვინც ჭკვიანურად თამაშობს, აი ეს არის გამარჯვებული. ვინც დროზე გადის თამაშიდან, ის არის გამარჯვებული. ვინც იცის სამყაროს დაუწერელი კანონები, ის არის გამარჯვებული.
თქვენ ამ შემთხვევაში არიცით ეს თამაში. Და ამიტომ მე ვალდებული ვარ რომ გითხრათ. თქვენ ეპოტინებით რაღაცა თქვენ ჩანაფიქს, რომელიც არ არის თქვენი. რომელიც მოგიტანთ სევდას, დეპრესიას, ფიქრს, სტრესს, ხომ გესმით? Და ამიტომ ეს ღირს დაფიქრებათ. თუ თქვენ გიღირთ აი ამ ტკივილის ფასად, აი იმ რაღაცის მიღწევა, მაშინ ეს სხვა საქმეა. ზოგი არის მაგალითად ქალბატონი, რო დაისახავს მიზნად, რომ აი მაგალითად ის მიყვარს და იმის გარეშე მე არ შემიძლია და ტირის დეპრესიაშია, მაგრამ აშკარად ის მამაკაცი არ არის ამ ქალბატონის გესმით. ის სულ სხვა არის, ეს ქალბატონი სულ სხვა არის. ისე მაგალითისთვის მომყავს. აქაც ესეთი სიტუაციაა. თქვენს მიერ დასახული მიზანი არის ძალიან სხვა, თქვენგან ძალიან განსხვავებული. მაგრამ არის აქ რაღაცა, თითქოს მიღწევის რაღაცა ელემენტები არის, რაც აი მოჩვენებითი წარმატების მომტანია, გესმით? მოჩვენებითი და აი აქ ღავით ძალიან ფრთხილად, ძალიან ფრთხილად. იმიტომ რომ არ მინდა რომ თქვენ მტკივნეულად დაენარცხოთ, გესმით? თქვენი აღმაფრენა იმდენად ძლიერი იქნება, აი ამ რაღაცა მოჩვენებითი, აი რაღაც გამარჯვებით იმდენად ძლიერი იქნება, რომ თქვენ უბრალოდ წინ ვეღარ გაიხედავთ და გეგონებათ, რომ ეს ესე უნდა იყოს, რომ ეს ჩემია და მორჩა, ჩემი საქმეა ეს, მე მეკუთვნის, მაგრამ მასე არ არის. აქ არის ინფორმაცია, ხა ვისაც ენიშნება ეს და ვინც გაითვალისწინებს, პირდაპირ გამაფრთხილებელი ინფორმაცია, რომ ფრთხილად იყავით. რაც თქვენ გონიათ, რომ თქვენია, არ არის ესე. ამიტომ დიდი სიფრთხილით მიუდექით აი ამ საქმეს. შეიძლება ჩაფიქრებულ პიროვნებაზე იყოს ეს. ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ურთიერთობის დამყარებაზე. რაც არ არის თქვენი, იმას უნდა გაეშვათ. მაგრამ ახლა რაც არ უნდა მე გელაპარაკოთ თქვენ საათობით, ხო? რაც არის დაწერილი ადამიანის ცხოვრებაში, ის მაინც მოხდება. გესმით? იმიტომ ეს არის სამყაროს მიერი გაკვეთილი, ეს არის სამყაროს მიერი განსაცდელი და რაც უნდა გაიაროს ადამიანმა, ის განსაცდელი, ხო? იმას გვერდს ვერ აუვლის. ვერა. მოდით ნახოთ აბა ახლა რამდენად თქვენია ეს საქმე. აბა კიდევ ნახოთ, რამდენად თქვენია ეს საქმე. თქვენ აცნობიერებთ, თქვენ მიხვალთ იმ დასკვნამდე, რომ მიხვდებით, რომ ძალიან შორს ხართ აი ამ ჩანაფიქრისგან და თქვენ მართლაც რომ ეპოტინებით. აი წალწაღებული ხავს ეკიდებოდაო, თუ ეჭიდებოდაო რაღაც აი ისეთი. მაგრამ კიდევ გეუბნებით, რაღაცა ილუზიები არის, რაღაც ესეთი მირაჟის სახით, რაღაც მოჩვენებითი თითქოს გამარჯვებები. კომპრომისი, ამოვიდა აქ კომპრომისი. ბედი გწყალობთ ჩემო კარგო, გზოგავთ ბედი. თქვენ არ ხართ განწირული, აგრეთვე სიყვარულით, ჩანს სიყვარულის ენერგია, გულის ჩაკრა განვითარებული. აი, პირდაპირ ანგელოზი მიგიწვით. სხვა მხარეს გეუბნებათ თქვენ, რომ წამოდიო, მაგრამ თქვენ არა. არა. მაინც ზურგს აქცევთ თქვენს ფარველ ანგელოზს, გესმით რა ხდება? თქვენს ფარველ ანგელოზს ზურგს აქცევთ და სხვაგან მიდიხართ მაინც. აბა ნახოთ ახლა რამდენად პერსპექტიული, აი დაუშვათ, რამდენად პერსპექტიულია ეს თქვენი ჩანაფიქრი. აი ილუზიებში იმყოფებით თქვენ, ჩემო კარგო, ილუზიებში. ეს არ არის თქვენი საქმე. არ არის თქვენი საქმე. თქვენ უბრალოდ რაღაცა წარსულის ტკივილები გამოძრავებთ, რომ გინდათ გამოხვიდეთ აი ამ წარსულის ტკივილებიდან. რამინაირად, რომ გინდათ კარგი, ბედნიერი მომავალი, ვის არ უნდა ბედნიერი ცხოვრება, კარგი ტკბილი ურთიერთობა, კარგი ერთგული პარტნიორი, ვის არ უნდა. მაგრამ თქვენ აქ ძალიან ჩაკეტილი ხართ რაღაცაი თქვენს ფანტაზიებში. განთავისუფლდით, უფრო მეტი ბედნიერება გელოდებათ თქვენ, თუ განთავისუფლდით აი ამ ილუზიებისაგან. ცხოვრება
ილუზია არ არის, ცხოვრება არის რეალობა, რასაც ხედავთ, ეს არის. Და აგრეთვე თუ მივაქცევთ ყურადღება სამყაროს მიერ ნიშნებს, ესეც გვადგება და ესეც ძალიან ჭკვიანურია, აი ამ სამყაროს მიერი მინიშნებების გამოყენება ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეს მინიშნებები იგივე ინტუიციაა, ჩვენი მფარველი ანგელოზი, რას კარნახობს. თქვენ აქ კარნახობთ თქვენი მფარველი ანგელოზი, მაგრამ ყურს არ უგდეთ? არა, არ უგდეთ ყურს. ყავთ თქვენ, აი, ყველას ყავს ჩვენი ანგელოზი მფარველი. თქვენს გეუნებათ, იქით ნუ მიდიხ, რაქეთ წამოდი ჩემკენ. მაგრამ რაც არის მოსახდენი, ის მოხდება, ჩემო კარგო. აბა ვნახოთ, რაც არის მოსახდენი, ის რომ მოხდება. რა იქნება ეს მოსახდენი? აი, აი ნახეთ. რაც არის მოსახდენი, ის რომ მოხდება. თქვენი განცდები, თქვენი ემოციები, თქვენი დეპრესია, არ იცით როგორ მოიქცეთ. აქ მე არ მომწონს ერთი რაღაცა, თქვენი ემოციური განწყობა. ისიც რა, იცით რა არის, ეხლა უხეშად რომ აქ უზრდელურად არ ვიტყვი, რა თქმა უნდა, ეხლა ძალიან ბევრი ადამიანი მისმენს. თუ ადამიანს არ გააჩნია ერთი ადგილი, ხო, რას ეპოტინები? მაშინ არც უნდა შეეპოტინო იმას, რაც თქვენი არ არის. ისე უნდა იმოქმედოთ, რომ უკან დასახევი გზა გქონდეთ და უკან იყუროთ, რომ გაიქცეთ. აი ეს რაღაცა სამოძრაო სივრცე აუცილებლად უნდა დაიტოვოთ. ესევე რომ მიაჭრით და მიდიხართ, ესე არ შეიძლება. უნდა გათვალოთ ყველაფერი. წალქვეშა დინებები, ყველაფერი უნდა და აგრეთვე საკუთარ თავზედაც უნდა იფიქროთ, რომ უკან დასახევი გზა არ უნდა გადაკეტოთ. ყოველთვის უნდა გქონდეთ უკან დასახევი გზა. აი აქ ჩანს თქვენი განცდები, აი ამ ესე იგი შედეგი, რა შედეგს მოგიტანთ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი. ძალიან მინდოდა რომ კარგი შედეგი და დადებულიყო, მაგრამ აქ ჩანს, იცით რა ჩანს, რომ აი თქვენი მტკივნეული რაღაცა წარსული, თქვენ მოძრაობაში მოყავხართ, რომ გინდათ რაღაცა ბედნიერება, რომ რაღაცნაირად გაანეიტრალოთ ეს რაღაცა მწარე ტკივილიანი რაღაცა წარსული, რაღაცასთან დაკავშირებული და რა უნდა ქნათ, გინდათ და რო გინდათ, ესე არ არის. აი სწორედ ამ სურვილის დროს უნდა იყოს ადამიანი ჭკვიანად ძალიან, რომ სურვილმა ბევრი შეცდომები არ დაგაშვებინოთ. თავის დაღწევა, აბა ვნახოთ როგორ დააღწევთ თქვენ თავს, აი ამ რო თქვენ ჩიხში, ჩიხიდან როგორ დააღწევთ თავს, აბა ვნახოთ. შენივრად კარგად, შენივრად კარგად, ღვთისმადლით ამას გადალახავთ ყველაფერს, გაჩვენებთ ეხლავე, ღვთისმადლი მოდის. აი ნახეთ, თქვენი სულიერი სისავსისთვის შეიძლება ითქვას, რომ აი ეს განსაცდელი იყო აუცილებელი, როგორც წამალი, რომ თქვენ რაღაცას მიხვდებით გესმით. ერთი ტკივილიანი წარსული არ იყო, როგორც ეტყობა თქვენთვის საკმარისი. აი ეს მეორე უფრო მოგიყვანთ აზრზე. აი სწორედ აი ეს არის თქვენი სულიერი სისავსისთვის. და აგრეთვე ღვთის მადლი, მე მგონი ხედავთ აქ, როგორი კმაყოფილი ხართ უკვე, როგორც გამოცდილი, გამდიდრებული, აი ამ ძვირფასი ცხოვრებისეული გაკვეთილით. არ შეგეშინდეთ აი ამისი, რაც გითხარით, პირიქით მიიღეთ დიდი სიყვარულით, რასაც თქვენ სამყარო გიგზავნით, ჩემო კარგო, რამდენადაც ჩვენ სამყაროს ვუყვარვართ, ის გვიფრთხილდება და გვასწავლის ჭკუას და გონებას. ციდან არავინ არ ჩამოვა და არ დაგიწყებთ აქ დარიგებას. სამყარო გვიგზავნის ჩვენ განსაცდელებს, გამოცდებს, გაკვეთილებს და ეს გაკვეთილები ჩვენ უნდა ჩავაბაროთ მიწაზე, აი აქ ჩვენს პლანეტას. მოდით ეხლა აქ შევეკითხები მე, რომ აი ასეთ ინფორმაციით არ დაგრუსოთ მე თქვენ და არ დაგძაბოთ. თქვენს მომავალზე შევეკითხები პირველი ვარიანტისთვის, აი ეს ვისაც ენიშნა ეხლა ეს სიტუაცია, ვისაც ენიშნა პირველი ვარიანტისთვის, რომ ნახოთ თქვენი მომავალი. აი სათხალს ესეთი ერთი წელი ალბათ ნახოთ, ერთი წელი თქვენი მომავალი ნახოთ. ერთი წელი.
აქ ჩანს, მე მგონი, ხედავთ თქვენ პარტნიორულ ურთიერთობას, რომელიც არც ისეთი ერთგული არ ჩანს, ხო? არც ისეთი ერთგული. ესეც აბატონო გამოჩნდა კიდევაც, განსაცდელი, რა თქმა უნდა, ორგულობა, რომელიც გამომჟღავნდება. რომელიც გამომჟღავნდება და იგივე არკანი ამოდის, სწორედ ეს ხართ თქვენ. წარსულში ჩაკეტილი, წარსულის ტკივილებიდან გამოსული ადამიანი, რომელსაც კიდევ ხელახლა შეხვდება აი ასეთი პიროვნება. მოკლედ, თქვენ უნდა ისწავლოთ შემოკარგო ადამიანის შეცნობა, სხვანაირად არ გამოვა. აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტიული, რომ თქვენ რაღაცას ისწავლით აი ამ განსაცდელიდან. კი ბატონო, აი ისწავლით და მერე როგორ ისწავლით. და ვნახოთ თქვენი ბედნიერი მომავლისთვის, თქვენ ბედნიერ მომავალს როგორ ხედავს ოშო ძენტარო. აი ნახეთ თქვენი ბედნიერი მომავალი. მე მგონი მე რეიტყვით, რომ ღირდა ის ტკივილი, რასაც თქვენ გადაიტანთ, აი ამ ბედნიერი მომავლისთვის. ნამდვილად ღირდა. და აქვე კიდევ გაფრთხილებთ, ყოველი ბედნიერი წუთისთვის მადლიერება წარმოთქვით სამყაროს მიმართ და იყავი ფრთხილად. იმიტომ რომ ბედნიერი მოვლენები, ბედნიერი მოვლენები როგორ არის, იცით, აი სამყაროში აი ესეა პლუსი და მინუსი, ხო? ნეგატიური და პოზიტიური ენერგიები. დაუშვათ ბედნიერი ვართ, ბედნიერი, ბედნიერი, რაღაცა მოდის ბედნიერება და ვიხრებით პლუსისკენ, მეტი პოზიტივისკენ. და იმდენად ახლოს ვართ ამ პლუსისკენ, რომ მე ეს მინუსი ქაჩავს, გესმით, აი ეს ნეგატივი და რაც უფრო აქეთ ვართ, უფრო აქეთ მოდის მე და აი ამ უკან მინუსისკენ დაბრუნება არ დაგავიწყდეთ, რომ ასეთი რამეც შესაძლებელი. ამიტომ ძალიან ძალიან მოახფრთოვანდებით თქვენი წარმატებით, თქვენი სიხარულებით და მიიღეთ ზომიერად გაწონასწორებულად იყავით, გაწონასწორებულად. აი ესე ძალიან ნეიტრალურად მიიღეთ. თითქოს ჩვეულებრივი ამბავია და მორჩა და გათავდა. და კიდევ მეორე რჩევა. თქვენს ბედნიერებაზე და თქვენს წარმატებაზე ძალიან ცოტა ილაპარაკეთ თქვენს მეგობრებში და საერთოდ საახლობლოში. ძალიან ცოტა ილაპარაკეთ. ყოველი ბედნიერება, ყოველი სიკეთე, რომელიც სამყაროდან მოდის, ეს არის მადლი. და ღვთის მადლს სჭირდება მოფრთხილება და ჩუმად ყოფნა. ეს არის თქვენი საკუთარი. და ის არ უნდა გაუზიაროთ სხვებს, გესმით? აი ამ გაზიარებაში და ბევრი ლაპარაკის დროს იმდენ მოშურნე ადამიანს გაიჩენთ და შური არის საშინელი ენერგია, საშინელება. ის შურიანი ადამიანი გიგზავნით, თქვენ ენერგიებს გიგზავნით და შეიძლება ეს მადლი, რაც მოდის სამყაროდან თქვენზე, ხო, ეს წარმატება, სიხარული, საერთოდ განეიტრალდეს. ამიტომ გეშინოდეთ ბევრი ლაპარაკის, როცა ბედნიერება მოვა თქვენთან, წარმატება მოვა, თურაც ბევრი ლაპარაკი არ გინდათ. რაც შეეხება ახლა მეორე ვარიანტს, ნახოთ აბა მეორე ვარიანტს როგორ ხედავს. ესე იგი, თქვენთვის იშლება ტარო ჩანაფიქრის განხორციელებაზე. ნახოთ აბა ჩანაფიქრის განხორციელებაზე. როგორ ხედავთ თქვენ აბა ამ ჩანაფიქრის განხორციელებასთან დაკავშირებით? როგორ ხედავთ ოშო ძენტარო? პირველი ვარიანტისგან განსხვავებით, ნახეთ ახლა მეორე ვარიანტი უფრო ყოჩაღია. აი ჩანს პირდაპირ იღბლიანი ბორბალი. ენერგია, ყოჩაღი, აი ნახეთ, დიდი ენერგეტიკა ჩანს ძალიან, აი ამასაც არა აქვს დიდი ძვირფასი წარსული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად უნარჩვევები უფრო მეტი აქვს ვიდრე თქვენ. და აი ნახეთ, აღწევს ეს ადამიანი აღწევს თავის საწადელს. ჭკვიანი ადამიანი, მაგრამ ვნახოთ როგორ შეინარჩუნებს ამას. მიღწევა კი ძალიან კარგია, მაგრამ შენარჩუნება არანაკლებ მნიშვნელოვანია, ხო ესეა? აბა ვნახოთ ამ წარმატების შენარჩუნება.
ამ წარმატების შენარჩუნებისთვის საჭიროა რაღაცა კიდევ, რაც თქვენ არ გაქვთ. აბა რა არის ეს? რა არის ეს, რაც თქვენ არ გაქვთ? აი რა არის ჩემო კარგო? აი რა არის ჩემო კარგო და გამბედაობა. ბოლომდე ვერ ბედავთ რაღაცას. ეს უკვე აღზრდის ბრალია, მე მგონი და თქვენი წარსულის ბრალია, რაღაც აი საიდან დალექილი რომ არის ქვეცნობიერად, აი რაღაცა ტკივნეული რაღაც, რომ შეიძლება ვიღაცას უგეუნებოდათ, რომ შენ არ ვარგიხარ, შენ რას გააკეთებ, არა შენგან არაფერი არ გამოვა, შეიძლება ვიღაცას ულამაზ გიჩიჩინებდათ და ის სწორედ ახლა ისეთი სიტუაცია, რომ თქვენ მართლაც გამოგივიდათ, მართლაც აღწევთ თქვენ ჩანაფიქრს, მაგრამ ნახეთ, დალექილი ამოტივდება რაღაცა მომენტში. რაღაცა მომენტში ამოტივდება ეს დალექილი, რომ ვიღაცა რო გიყიჟინებდათ და ქვეცნობიერად აი ეს გააქტიურდება, რომ ვიღაცა გეუნებოდაც უ რომ შენ არაფერი არ შეგიძლია. აბა ვნახოთ როგორ დააძლევთ ამას. ეხლა ნახეთ რა ხდება. მიდის ეხლა ორი ენერგიის, ორნაირი ენერგიის დაპირისპირება. ერთი, რომელიც თქვენია, ძალიან ისეთი ძლიერი პოტენცია, ენერგეტიკა და მეორე, რომელიც ქვეცნობიერშია დალექილი და აი ერთმანეთს ეჯიბრება ეს ორი ენერგია. არა მე ვარ ძლიერი და არა მე ვარ ძლიერი. და შეიძლება იყოს ეს ძალიან მტკივნეულად გადაგაქვდეს. ძალიან თქვენ გინდათ რომ შეინარჩუნოთ ეს თქვენი მიღწეული, მაგრამ თქვენი ქვეცნობიერი გიშლით ხელს, რაც არის დალექილი წლების მანძილზე. აბა ვნახოთ, რომელი გამოიმარჯვებს, ვნახოთ. ვნახოთ. აი აქ თქვენი ენერგეტიკა სადაც ტრიალებს, ხო? ჩემო კარგო, დაიცავით ზომიერება, იმიტომ რომ ვინც თამაშიდან დროულად გადის, ზღანაც თქვი, ის არის გამარჯვებული. კვენტფის იყავით, ჩუმად იყავით, გაუფრთხილდით ამ წარმატებას, ბევრი არილაპარაკოთ, გესმით, მოშორნე ადამიანები არ გაიჩინოთ. თქვენი საქმე თქვენ თვითონ იცოდეთ. და რაც შეეხება აი ამას, თქვენს ქვეცნობიერს, რომელიც დალექილია, აბა ვნახოთ. თქვენი ქვეცნობიერი ძალიან მყარად არის გამჯდარი თქვენში, ძალიან. ორივე ამოვიდა, ორივე შემთხვევაში ცაში ფრენა. ნახეთ, ორივე მხარე. ესეც არწივიც, რომელიც ძალიან მაღლა შეიძლება აფრინდეს და მისი მტკივნეული ვარდნა გარდაუვალია. ეს პირველ შემთხვევაში, როცა თქვენ წარმატებას აღწევთ თქვენი სურვილით და თქვენი ენერგეტიკით. და რაც შეეხება მეორე, აი სადაც ეს ფრენს, ეს არის ქვეცნობიერში დალექილი, გესმით, აი ის, რომელზედაც წეღან გეუბნებოდით, გესაუბრებოდით, რომ ვიღაცა გიჩიჩინებდათ, რომ შენ ახლა სუსტი, შენ არაფერი არ გამოგივა, აი ეს არის აი ამის წინააღმდეგ, ეს და ეს. თქვენი ნება რომ იყოთ თავისუფალი. განთავისუფლებული აი ამ ყველაფერის შებოჭილობისაგან. და მინდობილი ხართ თქვენ მთლიანად თქვენს ბედზე. აბა ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს თქვენი აი ეს მინდობილობა, აი ბედზე მინდობა. ძალიან მტკიცენების ყოფის ადამიანი ხართ. ძალიან. სასწაულია თქვენ მაინც ინტენსიურად თქვენ ამ ყველაფერს აცნობიერებთ. შეიძლება ახლა ამ ინფორმაციის მერეც, ამ ინფორმაციამ უფრო მეტი სტიმული მოგცეთ. რაღაცა აი წინ მიდიხართ მეტი ინტენსიურობით, გესმით? მიიკვლევთ წინ გზას, არაფერი არ გაჩერებთ, არაფერი და ძალიან კარგიც რომ არ გაჩერებთ. აი ნახეთ, თქვენ აღწევთ ამას, ღვთის მადლი გადმოდის თქვენზე და შესანიშნავი ინფორმაცია, შესანიშნავი. და ყველაფერს, რაც მთავარია, იცით, ყველაფერს თქვენ ძალიან ბრძნულად, ძალიან კარგად აცნობიერებთ, რაც ხდება, ვინც ხართ. თქვენი საკუთარი მე შესანიშნავად იცით, ვინც ხართ და რა წარსულიდანაც მოდიხართ. ეხლა რისი შემქმნელიც ხართ და რაც მოქმედებს თქვენზე, აი ეს ყველაფერი ძალიან კარგად გაქვთ გაცნობიერებული.
აი მეტი რა ვთქვა, იქ ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა, თქვენი მომავალიც კარგად ჩანს. ეს იყო მეორე ვარიანტი. მინდა გაჩვენოთ. აი ესე გამოიყურება მეორე ვარიანტი, მშვენივრად ძალიან კარგად. ასე რომ შემოკარგებო მოგაწოდეთ ინფორმაცია. ვინც შეჭიდებულია რაღაც თავის რაღაცა ჩანაფიქრთან და ორ ვარიანტად გაიშალა ოშოძენ ტარო თქვენთვის, რამდენად თქვენია აი ეს ჩანაფიქრი, რამდენად მიაღწევთ ამ ჩანაფიქრს და თქვენი მომავალი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. აგრეთვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლა, ვისაც მოგინდებათ. ვიდეოს ქვემოთ არის ეს ყველაფერი მონაცემები, ჩემი ტელეფონის ნომერი, ის აპლიკაციები, სადაც მოხდება ვიდეო ჩართვა და პერსონალურად ტაროს გაშლა. და თქვენს მიერ წინასწარ მომზადებული კონკრეტული შეკითხების საფუძველზე გაიშლება ტარო. თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს და ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული ნებისმიერი მიმართულებით. ეს იქნება სამსახურის შოვნა, პიროვნებასთან დაახლოვება, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, თუ რა ვიცი, აი ყველაფერი, ყველაფერი. სასამართლოს გადაწყვეტილების მიღება, როგორ იქნება ასე თუ ისე და ასე. მოკლედ, ყველაფერზე გექნება თქვენ პასუხები და ასეთნაირად დაგემშვიდობებით, მინდა გესურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.